აი აღარც მახსოვს ეს რემში არეული სიყვარული იყო და რავის ყველაფერი იყო. რანგები გაიხადეს და პომადით აწერდნენ ქართული ენა, სახელმწიფო ენა. ჩავიცვი ისე რომ შეიძლება სახში აღარ მოსულიყავ. ბიჭები შეიკრიბნენ იქ და სული ყოიმღერ. მეთოჩენ кай დღე იყო. ასე იხსენებენ სახელმწიფო ენის გადასარჩენად გამართული საპროტესტო აქციის მონაწილეები იმ დღეს, როცა ფართო მასშტაბიანი პროტესტი ხალხის გამარჯვებით დასრულდა. 1978 წლის 14 აპრილი მათ მიხსენებაში და ჩვენს ისტორიაში ოქროს ასოებით ჩაიწერა. 1922 წლის კონსტიტუციაში შეიტანეს სახელმწიფო ენის სტატუსი და მე რამდენიმე კონსტიტუციაში სულ მეორდებოდა ეს სტატუსი. აი ესე მოვედით 1978 წლამდე. ჩვენ ახალგაზრდა მწერლები მაშინ უფრო სისხლი ძალიან უგვიდუღდა და ვფიქრობდით რომ რაღაც ჩვენეული გვეთქვა. აი მაშინ ჩაგოსმა რომ ენას ვკარგავდით. რა იქნებოდა თქვენ წარმოვიდგინეთ ეს 14 აპრილს რო გათენდა ეს იყო დაახლოებით 12 საათი როცა შეუერთდით უნივერსიტეტის კოლონას ძალიან ბევრი ხალხი სულ სტუდენტობა აბსოლუტურად მახსოვს ბოლო კურსელი ვიყავი მაშინ მე და გადაწყვეტილი ქონდა რაც მოხდებოდა მოხდებოდა დაახლოებით 20000-მდე დემონსტრანტს ერთი მიზანი აერთიანებდა დაეცვათ ქართული ენა ნებისმიერ ფასად ერთ-ერთი ლოზუნგი რომელიც ქონდათ, იცით? დღეს კალმით წერ, თვალ სისხლით დავწერ. ესეთი სკოლებიდან არ უშვებდნენ, რიგი სკოლებიდან მოწაფეებს და მე მახსოვს, რომ თუ არ ავწდები ბაღდავაძე იყო სკოლის მოწაფე, მე აქტიური მონაწილე ეროვნული მოძრაობის, მეორე სართულიდან გადმოხტა და ფეხი მოიმტრია, მაინც წამოვიდა ესე. Ну, ასე მოხდა, რომ უნივერსიტეტში გამოეგზანათ ნუგზარ ფოფხაზი ცეკადან, მაშინ ცეკა მოქმედებდა ნოდარ დუბაძე მწერალთა კავშირიდან. ესენი ახალგაზრდების დასაშოშმინებლად მოვიდნენ. მაგრამ ჩვენ რა დაგვაშოშმინებდა? მომიტინგი ახალგაზრდების გადმობირებისა თუ სხვადასხვა გზით მათი გაჩუმების მცდელობის მიუხედავად სამართლიანი მოთხოვნის შეჩერება ვერავინ შეძლო. საბჭოთა მთავრობამ სასურველ შედეგს ვერც მაშინ მიაღწია, როცა ტრიბუნაზე იმდროინდელმა კომუნისტური პარტიის პირველმა მდივანმა ედუარდ ჩევარდნაძემ დემონსტრანტებს 1956 წლის 9 მარტის მოვლენები შეახსენა. არავითარი შიში, მსგავსი არაფერი, მათ წამონყვანი და გამყვანი არავინ არ იყო. ელოდით რა ჯობებდით? ვაჯობებდით. ეს წმენა ქონდა ჩვენ. ხოცით ახალგაზრდული წმენა რა არის? არავინ არ ფიქრობს, რომ ვინც მიდის ყველა გმირია. მე ხდება გმირი იქ. და აი ჩვენ ფიქრობდით, რომ თვითონ ჩვენთანგანი გმირი იყო. შედეგად სამართლიანმა ახალგაზრდა დემონსტრანტებმა მიიღეს ის, რის გამოც იღწოდნენ. სულ მალე ცნობილი გახდა, რომ ქართულმა ენამ კონსტიტუციური სტატუსი შეინარჩუნა. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტი, საკონსტიტუციო კომისია, ფიქრობ, რომ ჩვენ ამაში ფარს დაგვიჭერთ უმაღლესი საბჭოს, მივიდა იმ დასკვნამდე, რომ დავწოვოთ, შევინარჩუნოთ ფორმულირება, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფო ენას ქართული ენის გამოცხადებას. არასოდეს გამავისწრე, მე როდესაც გამოცხადდა და ნოდარ დუმბაძემ გამოაგზავნა ვიღაცებს, რომ დაიშალნენ, ეხლა ხო ხდებით, რომ გავიმარჯვეთო, მაგრამ ჩვენ არ გჯეროდა და აი ხანი ვიტრიალეთ იქ. ხო და ჩამოუარეთ იქ ძვირფას საფლავებს უნივერსიტეტის წინ და საფლავებს კოცნიდით, ვეფერებოდით, ამაყი ვარ, რომ აი იქ ვიდეკ მაშინ. სწორედ ამ მოვლენების უკვდავსაყოფად 14 აპრილი 1990 წელს დედაენის დღედ გამოცხადდა. მშობლიური ენის დასაცავად გამოსული დემონსტრანტების თავშეყრის ადგილს კი დღეს დედაენის ბაღის სახელით ვიცნობთ. იმ დონეზე უნდოდათ ეჩვენებინათ, რა უნდოდათ, მოდი ესე ვთქვა. იაკობ გოგებაშვილის დედაენიდან აი ანუ პირველი ბგერები და ასოები რასაც გამოსახულებას ვწალობ პომადით გვეწერაო დედა ჩემი და ნო ის თავობაყვებიან ამ პარკსაც სიმბოლურად ეგ დატვირთვა აქვს ჩემთვის დღემდე თუმცა თბილისის გიდი რუსუდან ჯაფარიძე ასევე გვიყვება რომ ამ ტერიტორიას საუკუნეების წინ სულ სხვა ფუნქცია ჰქონდა დაბაღები ყავს აქ ამუშავებდნენ დურგლები ხეზე მუშავდნენ ხმაურიანი თემები ხდებოდა აქ
და როცა ხიდი გაკეთდა უკვე სკუდიერის ხიდი, რომელიც აშენდა და ქალაქთან კავშირი და მითუმეტეს გერმანული დასახლება აქ მოეწყო. აქ უკვე სამი კიტნოებიც იყო, მოსასვენებელი ოთახებიც იყო. 19 საუკუნეში უკვე მადათოვი როცა ჩამოვიდა თბილისში და შეიძინა ეს კუნძული, უკვე სხვა მიმართულება მიიღო აქაურობა. მოგვიანებით კი ყოფილი მადათოვის კუნძულის ეს ნაწილი ქალაქის ერთ-ერთ მნიშვნელოვან რეკრეაციულ სივრცედ გარდაიქმნა. სკვერის და პარკის ფუნქციით ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო. გაზრდილი იყო მოსახლეობა და შეირდებოდა კიდე ერთი დამატებითი პარკი. და ცენტრალურ ნაწილში ძალიან კარგი რეკრეაციული სივრცე შეიქმნა დედაენის პარკი. და მანამდე სტალინის ძეგლი და სტალინის სანაპირო და ძალიან ისეთი კომუნისტური დასახელებებით იყო ცნობილი. და ნუ რა თავარია, კომუნისტურ ეპოქაში იყო ყველაზე მძაფრი მანიფესტაციების ბუდე, შეგვიძლია ესე ვთქვათ. ფაქტი ერთია, ეს არის ადგილი, სადაც იდგნენ ადამიანები, რომლებმაც ჩვენ მშობლიური ენა შეგვინარჩუნეს და სიმბოლურია ელგუჯა ამაშუკელის მიერ შექმნილი დედაენის ძეგლი, სადაც ხელებ აღმართული ბავშვი თითქოს მიფრინავს და თან ამ სიტყვებს იმეორებს. მშვიდობა ვუთხარ ყველა მოკვდავთა, მხოლოდ შენ უკვდავს, მხოლოდ შენ მარადს, შენ ერთს, შენ ვერ გთმობს ამარის კარად. მადლობა თათას, დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომელიც გამოვიდა ქუჩებში ქართული მშობლიური ენის დასაცავად. როდესაც საუბარია ხოლმე იმაზე, რომ შეიძლება ვიღაცამ რაღაცით ქართულობა წაგვართვას, ეს არის ერთ-ერთი პირველი ალბათ, რითაც შეიძლება ერს წართვა, იდენტობა, ენის წართმევა, და სწორედ ამას ცდილობდა საბჭოთა კავშირი. მე მინდა მაყურებელს ვაჩვენო ნიუ-იორკ ტაიმსის ერთ-ერთი სტატიიდან ფოტო, ზუსტად აი იმ დროს, როდესაც ქართველი ხალხი გამოდიოდა ენის დასაცავად ქუჩაში მოსკოვში, ნიუ-იორკ ტაიმსის ბიუროში დარეკა უცნობმა მამაკაცმა და თქვა ასეთი რამ: ეცადა მსოფლიოსთვის მიეწუდინა ხმა და მიაწუდინა კიდეც, ჩვენ გამოვდივართ ქუჩებში და გვექნება მსვლელობა კონსტიტუციის მუხლის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ გვართმევს მშობლიურ ენას. გაგვიმართლებს თუ არ გვესვრიან? ადამიანები მიდიოდნენ სიკვდილზე იმისათვის, რომ დაეცვათ ჩვენი მშობლიური ენა. ძალიან დიდი მანქანის წინააღმდეგ, რაც მნიშვნელოვანია. საშინელი საბჭოთა მანქანის წინააღმდეგ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ.